მივესალმები წამყვანს და მაყურებლებს და ვეთყვი რომ დღევანდელი გადაცემის თემა ჰესია, რომლის მშენებლობასაც ბახმაროში აპირებენ. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში საკრებულოს სხდომაც გაიმართა, რომელსაც ოზურგეთიდანაც წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ერთ-ერთი წარმომადგენელი თამას ტრაპაიძია, რომელიც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ოზურგეთის ბიუროს ხელმძღვანელია. მოგესალმებით ბატონო თამას და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. უახლესი ინფორმაცია რომ მოგვაწოდოთ, ანუ რა განიხილეს, რაზე იმსჯელეს საკრებულოს ხდომაზე და ზოგადად ჩოხატაურში მთლიანად მოსახლეობის განწყობა როგორია და შემდეგ თვითონ საკრებულოში როგორი განწყობით არიან დეპუტატები? მოგახსენებთ, პირველ რიგში მოგახსენებათ, რომ ბახმაროს რეკრეაციული ზონის ტერიტორიაზე იგეგმება ეს მშენებლობა. აქ რეკრეაციულ ზონაში ექცევა თვითონ წყალსაცავი, წყალსატევი, რომელიც იგეგმება ხესტაურის მშენებლობა მოგეხსენებათ და ამასთან დაკავშირებით თავის დროზეც სკოპინგის ანგარიშის ნახვა ჩატარდა პლატფორმის საშუალებით. ეს არ იყო პირდაპირი შეხვედრა მოსახლეობასთან და იყო მხოლოდ ელექტრონული ფორმით. სამწუხაროდ მოსახლეობის დიდმა ნაწილმა და დაინტერესებულმა მხარეებმა ვერ შეძლეს მაშინ ჩართვა და ამის შემდეგ გარემოსა და ბუნებრივი დაცვის სამინისტროს მიერ კომპანიას მიეწოდა გარკვეული შენიშვნები. საკმაოდ ფართომასშტაბიანი იყო ეს შენიშვნები, მიცემული იყო ორთვის ვადა და კომპანიამ ასე ვთქვათ მისა პასუხები გაუგზავნა სამინისტროს, რომელსაც ჩვენზე გავეცანით. ნუ ჩვენი მოსაზრებებით იქ სრულყოფილად არ არის ეს პასუხები გაცემული, კიდევ არის კითხვის ნიშნები და რაც მთავარია, ერთ-ერთი საკითხი ამ კითხვასთან დაკავშირებით არის ისიც, რომ ვთქვათ მოგახსენებათ უკვე ბახმაროში არსებობს გეგმა განაცემა და ამ გეგმასთან ხო არ მოდიოდა წინააღმდეგობაში ვთქვათ ეს ხესი და ეს კითხვა არის დასმული. ეს ტერიტორია რამდენადაა მოქცეული რეკრეაციულ ზონაში? ამასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა იყო და რო გითხრათ. არა, რეკრეაციულ ზონაში არის მოქცეული თვითონ წყალსაცავი. წყალსატევი, ნუ ახლა ზუსტი წყალსაცავია თუ წყალსატევი ალბათ ერთი ნიშნავს, შეიძლება რაღაცა ტერმინში იყოს ოდნავ განსხვავება. ყოველ შემთხვევაში ეს ფაქტია და ამას ვერავინ ვერ აუბლის გვერდს. ხოლო თავად სამშენებლო ადრე იყო სამშენებლო მოედანიც ექცეოდა რეკრეაციულ ზონაში და რამდენიმე მეტრით გადაწიეს სამშენებლო მოედანი და იყვება რომ თქვათ ამ შემთხვევაში რეკრეაციულ ზონაში ვერ მოხდება მოედანი, არ მოხდება მოედანი, როგორც ამტკიცებს თვითონ კომპანია, მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი ის, რომ თავარი რაც პრობლემას წარმოშობს, აქ არის წყალსაცავი, ჩაიდანაც ვთქვათ აორსკლელი მასა შეიძლება უკვე ეს დასკვნა თუ არის ახმაროს ჰავა შეცვალოს და იყოს ისეთი როგორიც ეს თუ არის საკმარისი დასკვნა იმისა, რომ თქვათ აიგრძალოს ამ ეტაპისთვის, თქვათ განხილვებზე საუბარი? კი არა, და განხილვებზე საუბარიც კი იმასთან დაკავშირებით, რომ თქვა ბახმაროში ჰესი უნდა იყოს. ნუ კომპანია ამბობს, რომ არ განაპირობებს, თქვათ ეს მცირე ზომის არის, ეს წყალსაცავიო და ნუ თავის დასკვნით, ესე ამბობს, რომ ისო ბახმაროს მიკროკლიმატსო, ანუ არ მიწდება თითქოსო ბახმაროსო, მაგრამ ახლა მე არ ვიცი, ბახმაროში ანუ ყველაზე ახლოს მდებარე სახლზე აქ საუბარი, თუ რეკრეაციული ზონაში არის ფაქტიურად ის და 200 მეტრში შეცვლის, ფაქტია რომ რეკრეაციულ ზონას ნაწილში ის შეცვლის მიკროკლიმატს, ამას თვითონ კომპანიაც ვერ უარყოფს, რა თქმა უნდა. აი დღეს რა ხდებოდა ბატონო თამას საკრებულოს ხდომაზე? ეს ფაქტიურად ამასთან დაკავშირებით ჰქონდა შეხვედრა საკრებულოს წევრებთან, ეს ინფორმაცია და ჩვენი საკუთარი გამოცდილება გაუზიარეთ ამ კუთხით საკრებულოს წევრებს და
ხათაშორის გარკვეული შედეგი გამოიღო ამ შეხვედრამ. აი, რა განწყობით არიან თვითონ? ბატონი მერი ესწრებოდა ამ შეხვედრას, სადაც უკვე შედგა გარკვეულად შეთანხმება და თავად მერმაც თავის ინიციატივით გამოთქვა, რომ გარკვეულ ზეგი მოხდება შეხვედრა კომპანიასთან და ექსპერტებთან ერთად და განიხილება ახლო მომავალში და ეს აუცილებლად 25-მდე უნდა მოხდეს, ახლო მომავალში განიხილება ეს საკითხი, იგივე თქვა ინფრასტრუქტურის გარკვეულ გეგმაში, რასაც აქვს განვითარების გეგმა, ახმაროს რამდენად ხელშეუშლის იგი ეს ყველაფერი. ერთია თქვა ხელშეუშლის ინფრასტრუქტურულ განვითარებას და მეორე არის ჰავას. Ну, თავად ამბობს, რომ კომპანია რომ არ შეუშლის, მაგრამ მე პირადად ამ ჯერა ნამდვილად, იმიტომ რომ რეალურად რეკრეაციულ ზონაში არის მოქცეული ეს ყველაფერი და ყველა ჩემი აზრით ყველა ამ შემთხვევაში ადგილობრივი ხელისუფლების პოზიცია რა არის და რა განწყობები დააფიქსირეთ თქვენთან? განწყობა როგორც ხდება, ხა თავად საკრებულოს წევრების არის ის, რომ არავის არ უნდა ბახმაროს ზიანი მიადგეს, არამარტო საკრებულოს წევრები, თუკი თავად ადგილობრივი ხელისუფლების ნებისმიერ წარმომადგენელი აქეთ არის მიმართული და სწორედ ამიტომ აქვთ შეჯერებით პასუხი არ არის გაცემული, ვთქვათ, იგივე კითხვაზე მათგან, იმიტომ რომ სკრუპულოზურად უდგებიან ამ საკითხს ისინიც და ცდილობენ რომ შეისწავლონ ბოლომდე საკითხი და ისე გაიცეს ეს პასუხი და რომელშიც დახმარება ჩვენც აღვთქვით ჩვენი მხრიდან და როგორც კი აღნიშნეთ ექსპერტებთან ერთად იქნება ეს შეხვედრა, ყოველ შემთხვევაში ბატონი მერი თან ეს დაშერდა ეს დიახ და ამ შეხვედრას თქვა ფართო მასშტაბიანი იქნება და მოსახლეობაც დაესწრება და შესაძლოა ამ ეტაპზე ფართო მასშტაბიანი შეხვედრა ამისთვის არ არის დაგეგმილი, მაგრამ მასშტაბიანი შეხვედრა შეიძლება მერე ამ შეხვედრის შემდეგ უკვე გამართოს რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა აქ არის ექსპერტების თან ერთად შეხვედრა, უფრო სამუშაო შეხვედრა შეიძლება დავარქოთ ამას, იმიტომ რომ ექსპერტებთან ერთად უნდა განიხილოს ეს საკითხი. და ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, ეს არის საერთაშორისო ორგანიზაცია WWF-ი, რომელიც სწავლობს დღეს, მოგეხსენებათ, ჩოხატაურის მუნიციპალიტეტიც, მათ შორის ოზურგეთის მუნიციპალიტეტიც იქნება მოქცეული იმ ტერიტორიაზე, რასაც ქვია მაგალითად ანუ ეს იქნება ზონა ის დაცული ტერიტორიები. ზონაშიც უნდა შევიდეს და თავად ამ ორგანიზაციას აქვს დაგეგმილი ამ ზონის ფარგლების საბოლოო დადასტურება უნდა მოახდინოს 2023 წლის ივნისის თვეში, ივნისის ბოლოს. და მანამდე ამგვარად არ არის მიზანშეწონილი, ვთქვათ, ნებისმიერი ხელოვნური ჩარევა უნებაში, მათ შორის ჰესის ჩათქმაც, რა თქმა უნდა, სანამ ეს ტერიტორიები არ იქნება დაგეგმილი და სანამ თვითონ ეს ვთქვათ ორგანიზაცია არ გასცემს ვთქვათ გარკვეულ რეკომენდაციას ამასთან დაკავშირებით. აი, თქვათ, თქვენგან რა იქნება თქვათ შეხვედრაზე გაჟღერებული იმ კომპანიის მიმართ, რომელიც თქვათ გეგმავს ჰესის აშენებას ბახმაროში და თუ თქვენი წინადადება არ იქნა მიღებული, უნდა ველოდეთ თუ არა თქვათ ფართო მასშტაბიან აქციებს ან შეხვედრებს ან პროტესტებს ამასთან დაკავშირებით, თუ შეგიძლიათ გითხრათ. ფართო მასშტაბიან აქციებთან დაკავშირებით ეს უკვე თვითონ მოსახლეობა და საზოგადოება თავის სათქმელ სიტყვას, რა თქმა უნდა, თუ კი არის ამის ძაობა თავად მოსახლეობიდან აქციებს, რა თქმა უნდა, მოსახლეობა აწყობს და აქედან გამომდინარე მე უბრალოდ შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი მხრიდან შეიძლება მათ მხარდაჭერა გამოუცხადოთ და ამავე დროს შესაძლოა, რომ სასამართლოს თუ საჭირო გახდება სასამართლოს გზით წასვლა, ჩვენ დავეხმარებით მაქსიმალურად მოსახლეობას და სასამართლოშიც დაუჭერთ ხარს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო თამას. იმენა ვიტოვებთ, რომ არ მივა ამ ზონემდე საქმე და შესაბამისად კომპანია დათმოვებზე წამოვა და არ ვიხილავთ ბახმაროში ხეს. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის.
ნამდვილად არ მაქვს, მე უფრო ამ შემთხვევაში მთავრობამ შესაბამისად გაიგონოს საზოგადოებამ უნდა აიმაღოს, მათორე კომპანიას თავისი ინტერესი აქვს. მაგრამ შესაბამისად უნდა ითვალისწინებდეს მოსახლეობის მოსაზრებებსაც, რა თქმა უნდა, მთავრობის და ხელისუფლების გადაწყვეტილი ანუ რჩევით. დიდი მადლობა ჩართვისთვის და საინტერესო საუბრისთვის, მადლობა.